გამარჯობათ, მივესალმები ჩემს მაყურებლებს. დღეს ისევ გადავწყვიტე, რომ ხელისუფლებას გაუკეთო პროცეულის უყნები და მივცე აბლი გლუკოზა. Ასე რომ, ვინც უყურებთ ამ ჩემს ლაივს, ვინც მოგვიანებით შემოუერთდებით, ყველასთან მაქვს ესეთი თხოვნა, რომ აუცილებლად გააზიაროთ ჩემი აღნიშნული გვერდი, გამოიწეროთ ის. თქვენი მხარდაჭერა ამ კუთხით მთავარია. Imitom, im patara mizezis gamo, rom, im dinare ops sa informatsiomi, aia sari ce mi guerdi, da, colas, tot ca moițelo, te ha mea ca am bila dar și mizliaro, tale imedis naire, e sconde sra cu ea mucneva, sa zuga doi brui gaș la egeni, colas de ciuci am pus tebe, namași, a care bizina eu anișuilis ma putebi, organizirebul, da, ყველა საზოგადოება ჯერ ართობენ და მე ამ ეგრეთ წოდებულ გართობაში დიდ შხამს უშვებენ და დიდ დეზინფორმაციას და დიდ ტყუილს. ამაში არის სერიოზული მაყუთები მოქაჩული ქართული ოცნების. მე ეგრეთ წოდებული გამправებლები ყავთ ნაყიდი ამ ტელევიზიაზე, ამ კონკრეტულად ეს როჟები არიან. ახლა ჩამოთვლია მაგათ სახელებს შეიძლება დიდად არაფრის მომცემი არ იყოს არც თქვენთვის და არც საზოგადოებისთვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რომ იცოდეთ, ვიღაცა ნოე, ვიღაცა მეტრაკე ანრი ჯოხაძე, ვიღაცა ბარიგალა ეს ბადურაშვილი, ხათაობის ბოზირვარი თავისი შთამომავლობით და ვიღაცა ეს კუზანოვა ჩამოუყალიბებელია ჯერ ვინ არ არის რა თემით აწყობილი როჟა. ამაზე ახლა არ განვავრცობ, დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება ქართული ოცნების ნარკოლოგიური მდგომარეობა. ოღონდ ახლა ამას კლინიკური გაგებით ვამბობ და არა ვთქვათ პერფორმანს ვაკეთებ ან რამე ისე ამონარიც ვაკეთებ ამ კუთხით. ქართული ოცნების ხელისუფლებაში არის ორი მიმართულება, რომელიც არის ნარკოდამოკიდებულობაზე ცალკე და რომელსაც უნდა რომ ამითი ფული იშოვოს და არის კიდე კატეგორია, ჯგუფი ადამიანების, რომელიც ნარკორეალიზაციით ფულს შოულობს. ეს არის ეგრეთ წოდებული პოლიცია, ეგრეთ წოდებული უშიშროება, სერიოზულად მფარველობენ ნარკოკარტელს ქვეყანაში. თუ ვინმე ზღა ეჭვი შეგეპარებათ, ერთ პატარა ამბავს გაგახსენებთ, აგერ გაიხსენეთ, ვის უნდა ქვეყანაში ლეგალიზაცია ნარკოტიკის. ეს იყო ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება. ხო გასულ კარგად, ეს მე ხო არ გამომიგონია, ბევრ მარც კი გაბედოს, რომ დამაბრალოს, რომ რაღაცას ვიგონებ. ლამის ფერი საქართველო ფეხზე წამოდგა და წინ დაუდგა ამ სიმახინჯეს, რომ ეს გაეჩერებია. მაგრამ როგორ, რანაირად ეს დროებით გაჩერდა, იმიტომ რომ საზოგადოებრივი აზრი გაითვალისწინეს, მაგრამ ის ქვედა დინებები არსად არ გაჩერებულა, არავინ არ შემახსენოს და არ მითხრას ეხლა, რომ ფონიჭალა კი არა, მთელი საქართველო მიაქ ნარკოტიკებს, აზერბაიჯანის საზღვარი თავიდან ბოლომდე მთელი სადახლოებით იმითი ეს არის უზარმაზარი ტრაფიკის წყარო, რომელსაც პირადად აკონტროლებს ივანიშვილის ყოფილი მცველი, ის კისტისტოფები თუ ანგრევდა მერცხლის ბუდეებს გომელაური და უშიშროების მინისტრი, ის ბარათებს, რომ პლასტიკური ბარათების გამცემი რო იყო ქართული ოცნების დღევანდელი უშიშროების მინისტრი როა და ადრე ბიძინა ივანიშვილის ბანკი ქართულს, ეგრეთ წოდებული პლასტბარათების დამზადებელი. ეს ადამიანები სერიოზულ თანხას შოულობენ ამითი და ეს ფული შემდეგ გიდება არჩევნებში. ამ ახლა ნუ ეს თემა არ არის მათი გამოგონილი, ეს ნაცემა როგორც სისტემა დაახვედრეს ასე და ეს სისტემა აითვისეს. ახლა კარს კი არ გააკეთებენ, რამე საკეთებენ მხოლოდ და მხოლოდ იმას, რაც მაგათ ძალაუფლების შენარჩუნებას ხელს უწყობს და მეც არაფერს. ნარკოკარტელი იზრდება ფაქტიურად ჩვენი ქვეყნის 30% ახალგაზრდობის ვამბობ. ახალგაზრდობის ცალსახად არის ნარკოდამოკიდებული უკვე აი ამ საზიზღარ საშუალებებზე რა. მე ყველაზე ცუდი ის არის, რომ ვინც ამ წამალს იძლევა, ეს არის უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვა. ეს ხო არ არსებობს ახლა ბუნებაში. ნარკოტიკი და ნარკოტრაფიკი კი არა, ჩიტი ვერ გაიჭაჭანებს თუ სახელმწიფოს არ უნდა. ჩვენზე ძლიერი სახელმწიფოები არიან, რომლებიდანაც გადმოდის ეს საზიზღარი.
ნარკოტიკული საშუალებები ჩვენს ტერიტორიაზე. თავისთავად ისინი არიან მაკონტროლებელი ამისი, უშვებენ ჩვენ ქსელში ასეთ სისაზღრეს და ნებისმიერ მომენტში შეუძლიათ შეცვალონ ამ ნარკოტიკის ხასიათი და გამოიწვიონ ანუ სხვა ბიოლოგიური ქცევები, შეცვალონ საზოგადოების ქცევითი ხასიათი. ისედაც ნარკომანის ქცევა მაინდამაინც დიდად ადეკვატური არ არის, ბატონებო, მაგრამ ზოგადად ისეთი ფორმები შეიძლება ამან მიიღოს, ეწალის ლაბორატორიულად დამუშავებული ყველაფერი, რომ ამას შეიძლება მოყვეს საზოგადოებრივი განადგურება და სერიოზული არეულობა მოყვეს, ფსიქონერვიული და მორალური მოშლილობა მოყვეს ამას მასობრივი ქვეყანაში. წესიერ ქვეყნებში საერთოდ არსებობს ფსიქოლოგიური თავდაცვის კომიტეტები, რომლებიც სწავლობენ სხვადასხვა საფრთხეებს თანამედროვე საზოგადოების მდგომარეობის, ფსიქიური მდგომარეობის და კეთილყოფის შენარჩუნებისთვის. მაგრამ ახლა საქართველოში ფსიქომორალური მდგომარეობის შენარჩუნება კი არა და ეგზისტენციალური პრობლემები არის, ვინ როგორ იარსებოს და როგორ ჩაიდოს ლუკმა პირში ან რამდენი, ამაზე ახლა ლაპარაკი მრცხვენია რა. მაგრამ რეალურად ეს ასე არის. ჭეშმარიტად ეს ასე არის, მხოლოდ და მხოლოდ ორ კატეგორიას აქვს იმის საშუალება, კონდეს არსებობის უფლება, ეს არის ვინც არის ნაციონალური მოძრაობის წევრი და არის ქართული ოცნების წევრი. სხვა ადამიანი ადამიანად არ ითვლება. სხვა ადამიანი ითვლება რაღაც, აი არავის ხალხი. შეიძლება ესე დაარქვა. არავის საზოგადოება. მათი ინტერესები არათუ მთავარია, მათი ინტერესები არის ტუალეტის წყლის ტოლფასი. დამიჯერე დღესაც გელაპარაკებით. თქვენზე გული არავის არ შეტკივა დღეს საერთოდ, რომ ამოიშანთოთ ქვეყნიდან და სხვაგან გადაბარგდეთ, ეს არავის არ შეაწუხებს. არანაირ ფორმაში ეს არ შეაწუხებს. ახლა დღესდღეობით მიდის იმაზე მუშაობა, თუ როგორ შეიძლება მოახდინონ ვთქვათ იმ პროცესების რეგულირება, რომ მეტი ნარკოტიკული საშუალებები გახდეს გამტარი ჩვენი ტერიტორია. აი ამაზე მიდის ძირითადად, იმიტომ რომ ჩვენი ტერიტორია არა მარტო აზერბაიჯანიდან იღებს წამალს, ეგრეთ წოდებულ წამალს, არამედ ჩვენი ტერიტორია გამტარი არის ირანიდან ნარკოტიკული საშუალებების. მე მხოლოდ და მხოლოდ ჯერჯერობით ნარკოტიკებზე მაქვს ლაპარაკი, თუმცა არის სხვადასხვა ტვირთები, რომელიც გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია და ზვირადღირებულია ვიდრე ნარკობიზნესი. თქვენ წარმოიდგინეთ, არის ასეთი ტვირთებიც, სამხედრო დანიშნულების ტვირთები, მაგრამ ახლა ამაზე ლაპარაკი არ მინდა. ბევრი პრეცედენტი იყო, მაგალითად როცა ურანიუმით ვაჭრობა ხდებოდა ჩვენი ტერიტორიის გავლით და ამას ფარველობდნენ პოლიტიკოსები, როგორიც არის აგერ ბურჯანაძე და ბევრი მისნაირები და მიშა სააკაშვილის დროს და ახლა რა თქვენ გონიათ ეს არ მოხდება იმის დროს, ივანიშვილის დროს და დიდი სინდის ნამუსი აქვს ამ ადამიანს და ამაზე ხელს არ მოაწერს. ჩვენ არ აგვყავს საერთოდ, არ აგვაქვს საზღვრები დაცული პირველ რიგში, ის რომ სახელმწიფო ინტერესიც რო იყოს ჩვენგან გამოვლენილი სახელმწიფო ინტერესი რო იყოს აი ამ ყველაფრის კონტროლის, საზღვრები მაინც არ არის ისე დაცული, რომ აი საფრთხეები თავიდან ავირიდოთ. საზღვრებზე არ არის ბიოლოგიური თავდაცვის ელემენტები, არ არის ქიმიური თავდაცვის ელემენტები, არაფერი არ არის საერთოდ. რაღაც ერთი სკანერი აქვს ნაყიდი, დოკუმენტებს თუ შეხედავენ, იქ რა ხდება, როგორ ხდება, ვინმე სიარაღე ხوار გადმოაქვს და ალბათ კინოლოგების რაღაცა ფორმალური სამსახური თუა დაასხივონ, დაასუნიონ რაღაცა და მორჩათ. ესეც იმიტომ, რომ პოლიციას არ გაუჩნდეს კონკურენტი წამლის გაყიდვაში. და ეგრეთ წოდებული პროგრამა, რომელიც ნარკომანებზია გათვლილი და თითქოს მათ მკურნალობაზე და ასე შემდეგ, ეგრეთ წოდებული ჩამნაცვნებელი წამლები, რომ ამე არ ვასახელებ, არ მინდა მაგათი ხსენება. ეს ყველაფერი კონტროლდება ხელისუფლების მიერ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არათუ შეესაბამება ცივილური სამყარო სტანდარტებს, არამედ მიმართულია იქეთკენ, რაც მეტი ადამიანი უნდა იმდენი გაანადგურონ. ანუ ვინც უნდა უფრო მეტი დაიმორჩილონ მაგითი.
ეს არის ძალიან კრიტიკული მოვლენა. ძალიან კრიტიკული მოვლენა და მე გეუბნებით თქვენ, რომ უახლოეს მომავალში ამ 30%-ის ახალგაზრდობის 30%-ის 15% საერთოდ მოსპობენ. იმიტომ რომ ის ქიმიური მინაერთები, რომელთაც ეს ბინძური წამალი მზადდება, ის არ არის იქეთკენ გათვლილი, რომ აი მაღალმა ეშელონებმა და ფენებმა მოიხმარონ, როგორცაც სააკაშვილი ეხმარდა და მისი გარემოც. ეს გათვლილი არის მხოლოდ ამ მხოლოდ ფსიქონერვიულ დესტაბილიზაციაზე ჩვენი ქვეყნის და ახალგაზრდობის განადგურებას. ძალიან ბევრი სორტიფიკაცია აქვს ამ ყველაფერს. მე არ მინდოდა ამ ბლოგის გაკეთება, მე ნაკლებად ვეხები ესეთ თემებს, მაგრამ ეს იმდენად უკავშირდება საქართველოში ყოფა ცხოვრების ნორმალიზებას და იმ გონივრულ რეალურ წარმოდგენებს, რომელსაც ასე მოწყვეტილია მთელი ერი და მთელი საზოგადოება, რომ ამაზე ლაპარაკი ღირს. აი მაგალითად არ გიკვირთ, რომ აი რატო ხდება, რომ კაცო ქართველში და ქართველ ხალხში ამდენი ახალგაზრდები გამოდიან ამ და ასეთი ფორმით, ასეთი მასით და მხარს უჭერენ ისეთ უსახურ ადამიანებს, როგორიც არის თქვა შვილდაძეები და ასე შემდეგ, ხო? რატო ხდება ეს? არ გიკვირთ? აი მე მიგიხსნით თქვენ რა ხდება სიამბილეში. ეს ახალგაზრდები, რომლებიც აი ამ ამათმიერ შექმნილ კლუბებში, ბასიანებში, იქ მიწისქვეშა გვირაბებში და ათასუბედურებებში დაძრწიან და დადიან, ახალგაზრდული ბუნებაა ესეთი, რომ ახალგაზრდობის ასაკში ადამიანი ეძებს თავგადასავლებს ამის გულისთვის, ახლა ახალგაზრდას ვერ გაკიცხავ. როცა სახელმწიფო არ დგას კონტროლზე, როცა განათლების სისტემა არ არის სათანადო, როდესაც მშობელი ვერ იძლევა იმ ხელა ანაზღაურებას, ფსიქომორალურს, ინტელექტუალურს, ხო? ახალგაზრდა ებმება იმ გარემოში, რომელშიც ცხოვრობს და მაინდამაინც საქართველოში დადებითი გარემო არ არის. მოხვდა თუ არა ის ეგრეთ წოდებულ ამ გვირაბში ან ნარკო აღმზრდელ პუნქტებში, მე მაგათ ასე დავარქვი, იქ იწყება უკვე მისი გარყვნა. არიან კატეგორია საქართველოში ჩანერგილები, რომლებიც ახდენენ ახალგაზრდობის გარყვნას. როგორ არსებობს ეს ნარკო ბიზნესი, მარტო იმაზე კი არ არის დამოკიდებული, ვთქვათ, ვინც ახავს მომხმარებელი, არა. არამედ არის კატეგორია, რომელიც მუშაობს ახალგაზრდობის ჩათრევაზე ამ საქმეში. და არის მაგალითად უშიშროების ინტერესი, რომ გარკვეული წრეები, პატიოსანი ხალხი ჩათრეული იყოს ამაში, იმიტომ რომ მათი პერსპექტივაში მათი გამოყენება გინდა პოლიტიკური მიზნით, გინდა კომპრომეტაციის მიზნით, გინდა ათასი სიმახინჯის მიზნით, მე მათთვის საჭირო გამოსადეგია. ამიტომ ესეთი აი მაგალითად ხდება ესეთი უბედურებაც, რომ შვილს ითხრევენ ახდიან ნარკომანს, იმიტომ რომ მამაზე აქვს გათვლა, ან დედაზე აქვს გათვლა, ან მამის ან დედის ბიზნესზე აქვს გათვლა, ან ასე შემდეგ რა. ესეთი სქემა რეალურად ფუნქციონირებს ქვეყანაში. და ნუ ამ ყველაფრის მერე არსებობს მეორე მხარე, როდესაც როგორია ხა შვილს რო ჩაგიტრევენ და გაგირყნიან და გაგიჩათლახებენ და გაგიუბედურებენ და მე მოდის ვიღაცა შენთან და ვაჭრობს რაღაცა მატერიებით, რომელი მატერიალური ქონება შეიძლება იყოს თქვა შვილზე მეტი ძვირფასი დედისთვის ან მამისთვის, ხო? წარმოუდგენელია ეგეთი რაღაცა. ამიტომ ესეთი სენსიტიური თემებით, რომელიც 100%-იანი გარანტიით იძლევა შედეგს, მუშაობს ეს გახრწნელი უწება, რომელიც გეგმავს საქართველოს ხელისუფლებაში ყოფნას ძალიან დიდი ხანი. მანამდე სამ თქვენი შვილები და შვილიშვილები არ დაბერდებია. აი რა უნდა რა არის მათი გამიზნული დამოკიდებულება. და რა არის მთელი არსი მაგათი ყოფის. მთელი უბედურება რა არის, იცით? ეს ჯგუფები მომზადებულები არიან ადამიანები, რომელიც პირველად შედის ამ ნარკოსფეროში. მას არიჭერენ, თავისთავად ყველაფერი პოლიციამ კარგად იცის, მას მიაღებიებენ ნარკოტიკს, ჩაიტრევენ, აკიდებენ ეგრეთ წოდებულ ლომკას, გამოძარცვავენ, გამოძალავენ, მიყიდიან მას ნარკოტიკს, მაქსიმალურად ამოუღებენ თანხებს, იქნება ეს წარმატებული ემიგრანტების, როგორ უნდა დავარქვა ხოლმე, წარმატებული ემიგრანტები,
emigrației, emigrantele bine იქნება რა, რომლების მშობლების ფულ შოულობენ საქართველოს. Ძალიან ბევრი მშობელი დამიკავშირდა, ძალიან ბევრი მშობელმა მკითხა აზრი, რომ ისი შვილი მოხვდა ციხეში ნარკოტიკების გულისთვის, რომ რა თქმა უნდა სტანდარტული საუბარი, რომ მათ ესეთი შვილები არ გაუზდიათ, მაგრამ მოხდა ასე, მოხდა, ნუ რეალობა ფაქტია. Ვერავინ ვერ ცვლის ამას. Საქართველოში მიმდინარეობს ქართველი ერის გადაშენება, ფსიქოლოგიური მოსპობა, იქნება ეს ნარკოტიკები, ეს ერთ-ერთი ასპექტია კონკრეტულად, თორე ის რომ დედები შვილებს ტოვებენ და იძულებული არიან წავიდნენ ემიგრაციაში და იმუშაონ იქ და უგზავნონ მერე ეს ფული თავიანთ შვილებს და მერე უპატრონოთ ყველანაირი მორალის გარეშე დარჩენილი შვილები გასართობად ამ თანხებს ნარკომანიაში დებენ, ეს არის სახელმწიფო პრობლემა, ეს ვიღაცის ვიღაცა ოჯახის კერძო პრობლემა კი არ არის. ესა სახელმწიფო პრობლემა. იმიტომ ამას აქვს სისტემატიური სახე. Და ასე იქნება ჯგუფი. Მერე იქნება გვერდითა სოციუმი და შემდეგ იქნება ბრბო. Იმიტომ აი ამ ეშელონებს რაც ჩამოვთვალე, აერთიანებთ ერთი ქსელი. Ამას ქვია ნარკო ქსელი, რომელსაც კურირებს ნარკო დილერი. Ამას ქვია პოლიტიკური ნარკოტიკი. პოლიტიკური ნარკოტიკის მეშვეობით ხდება ამ ქსელის მართვა. ჩვეულებრივ ადამიანს ნამდვილად შეიძლება არ გაუხარდეს სადმე ადგომა და წასვლა, მაგრამ ადამიანს, რომელსაც აქვს მოთხოვნილება, მიზიდულობა, ადამიანს, რომელსაც აქვს დამოკიდებულება ნარკოტიკის მიმართ, ის გულგრილი ვერ დარჩება ვერასდროს, დღის ნებისმიერ მომენტში, დროის ნებისმიერ სივრცეში, რომ მას მიაწოდონ სიამოვნების საშუალება და მან ამაზე უარი თქვას. ამიტომ ეს ადამიანი ხდება იმ ქსელის თანამონაწილე, რომელსაც ჩვენ უყურებთ ტელევიზიებით და ჩვენ უყურებთ მხოლოდ ერთ მხარეს, ერთადერთი რაც უფრო ახლო მიდის ეგრეთ წოდებული კამერები, მათი სახეები უფრო ვიზუალურია და უყურებთ მათ ქმედებას არაადეკვატურს, გაბრუებულს, სულ წამხდარს და წაშლილს. და რა მორალით და რა ლექსიკით და რა დამოკიდებულებით ხდება ხო მათი საზოგადო ურთიერთობა? არ რაკლებენ არაფერს. აი რა არის სახელმწიფო პრობლემა და რა არის რეალურად პოლიტიკური ნარკოტიკი. თორე ნარკოტიკს კაცო სამედიცინო დანიშნულებით ძალიან სერიოზული მისია აკისრია და იმას ართმევს სამე მედიცინა თავს წლებია უკვე ეგრო არ არსებობდეს, ბევრ ადამიანს ტკივილების გაყუჩება არ იქნებოდა და ასე შემდეგ, ბევრ კეთილსინდისიერ ადამიანს მე ვიტყოდი ასე. ამიტომ ჩემო კარგებო, გაიაზრეთ სწორად, როდესაც თქვენ შვილებს ვინ საქართველოში ცხოვრობთ, მიაბარებთ ამ ეგრეთ წოდებულ ნარკო აღმზრდელ პუნქტებს, ან შემთხვევით იქ მოხვდებიან. რა შეიძლება იყოს უახლოეს 3-4 ვიზიტის შემდეგ იმ ადგილზე? ახალგაზრდა ცნობიერება ძალიან მარტივად ებმება ამ ყველაფერში. აი მაგალითად გეტყვით, ერთადერთი აღნიშნული კლუბის უფროსი ბასიანის იყო მიხეილ სააკაშვილის გენერალური შტაბის J1 დეპარტამენტის უფროსი. ეს არის კადრების სამსახურის უფროსი. ის ხო არ არის პატარა თანამდებობა, ანუ მთელი არმიის კადრების სამსახურის უფროსი იყო ამ ნარკო კარტელის ერთ-ერთი ყანდური. საიდან ხდება ეს? კაც რომელსაც პირდაპირი ბმა ჰქონდა ავღანეთთან და ქართული ჯარიც თქო ავღანეთში დადიოდა. მე ახლა არ გავშლია კრისი გულისთვის. აა ეს არ იყო ქართული ინტერესების გულისთვის, მაგრამ იქედან ვიღაცა ეზიდებოდა ნარკოტიკს. და ამარაგებდა ამ კლუბებს იმისთვის, რომ საერთოდ ყველაფერი ყველგან ყოფილიყო ხელში. და მიხეილ სააკაშვილის დროს ძალიან სერიოზულად ხდებოდა ნარკოტიკების ჩადების თემა, ეს ძალიან სერიოზული რაღაცა იყო. ასე არის ქართული ოცნების დროსაც. გულახდილად გეტყვით ამას, ეს არ არის პატარა მოვლენა და დილემები როგორი აქვს ახლა გეტყვით? თუ შეხედეს ვინმე პოლიტიკურად აქტიურია,
იწება მისი კომპრომეტირება, როგორ ნუ ახლა იმ წუთას კი არა. Ჯერ რა თქმა უნდა ეს ადამიანი წააგებს. Იმიტომ რომ საქართველოს თუ ვინმე პოლიტიკაში არის და თუ ვინმე იმარჯვებს მით უმეტეს ამ პლატფორმაზე, ის კი არ იმარჯვებს, იმარჯვებს ფული, მხოლოდ და მხოლოდ ფული. Და მხოლოდ და მხოლოდ ფულში უყურებს ქართველიერი ძალაუფლებას. ერი რა ეს დარჩენილი ელემენტები, კონგლომერატი. Ერი სად არის? Ერი არ არის ისა. Ალბათ უფრო ბრბო, ერი აღარ ცხოვრობს უკვე საქართველოში ქართველიერი. Და უფლება წარმოული საზოგადოება. Мы ასე დავყოფთი ამას. Хо, а ესეთი მომენტებია. Შემდეგ იწყება მეორე ეტაპი. შეხედავენ ადამიანს. აუ ეს კაცია? ამა საყვარელი? ა, საყვარელი თუ არა, იქნება პიდერასტია. Ну, ხა თუ არც პიდერასტია და არც საყვარელს არ იკარებს ირგვლივ ამგენი შეგზავნის, მაშინ უკვე შეხედავენ და აბა ბიჭო იქნებ ან ჰა ჯართან თუ აქ შეხება მაშინ მოდი იარაღი ჩაუდოთ ყველაზე უფრო ახლოსა თუ არ ჯართან აქ შეხება არც იარაღთან აქ შეხება არც ამ საყვარლებს იკარებს არც პედერასტია ხო მაშინ ადგებიან და ჩაუდებენ ნარკოტიკს აუ რომ მარტივად ეს მე მე პროპაგანდონები ესენი ამათი დაიწყებენ ლაპარაკს რომ აუ ეს ნარკომანია მაგას ახში დათესილი ქონდა პლანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ყველაზე მცირე აქედან გამოიზერწება ადმინისტრაციული პატიმრობა, ასე ვიტყოდი, პრობაცია და ატარებენ 1-2 წელიწადი ხელმოწერაზე და ეყოლებათ ასე რა. პროკურატურის ჩმორში ადამიანი გალახული. და ეტყვიან მე ნებისმიერ დროს, აი ეს უცოდა გიკლია და ციხეში ხარ რა. აი ესეთი მეთოდებით მუშაობს ქართული ოცნება. ასე დამართეს ჩემ ბიძაშვილს უპატიოსნეს ადამიანს, რომელიც ჩართული იყო ჩემ მოახლოეს ახლობელთან ერთად პოლიტიკურ ცხოვრებაში. ცხოვრებაში ნარკოტიკს არ გაკარები, არ სვამს საერთოდ. ნარკოტიკზე ზედმეტია ლაპარაკი. სვანეთის მიყრუებულ სოფელში ცხოვრობს. მიყრუებულ სოფელსა და დედასთან ერთად მარტო ამუშავებდა თუ ვინმე ქართულ მიწას ამუშავებს ხო? მიადგნენ რა თქმა უნდა, იქ აიტანეს ეს ეგრეთ წოდებული მოსაწევი საშუალება და დაუდეს და წაიყვანეს მერე და აბა თქვი ახლა ან შენი ან დედა შენი ახლა რომელი კაცი იკადრებს ამას რომ თქვას რომ დედა ჩემისაა ეს და ამიტომ იძულებული გახდა ეთქვა რომ ჩემია შეამოწმეს ტესტზე რა თქმა უნდა არამოვარდა და ადვოკატები კიდე გაბოზებულები სუსისგან მიგზანულები ჩათლახები მამაძაღლები ეგ საქართველოს ხო ერთურ კაცს ნახავარ ალბათ ადვოკატად ნორმალს. ახლა ეხ შენ თუ ამაზე ხელს არ მოაწერ მე 3 წელიწად ჩაგაჯერენ და ასე შემდეგ. აი სინამდვილეში რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ ქართველები. და რა ვითარება გვაქვს ჩვენ ქართველებს და სად მიდის ჩვენი შვილების გზა? მიდის აქედან. მე იძულებული ხდება ადამიანი რომელიც ამ სისტემას არ დაემორჩილება, არა აქვს სრული ბუნებით არ არის მიდრეკილი იქეთკენ მონობისკენ, დატოვოს ეს ქვეყანა და შეუერთდეს მარადიულ საქართველოს აგერან ემიგრაციაში, ან შეყვანს ის კიდე სად. აი ამის თქმა მინდა მე და ის შავი ფული, რა თქმა უნდა, რომის ბრუნვაც რამოდენიმე მილიონია, ათეულობით მილიონი, მე ვიტყვი ამას. თვიური სახე აქვს ამას მიღებული. წლიური კი არა. თვიური ბრუნვა ამ ნარკო რეალიზაციას საქართველოში. აი ეს ათეულობით მილიონი და ასეულობით მილიონიც მიემართება დაფინანსებაში არჩევნების მოსყიდვაში ხალხის დაშინებაში არალეგალურ გაზღომაში და ბიძინა ივანიშვილი იხდის თავის ბიუჯეტიდან ბიძინა ივანიშვილი აფინანსებს ამას ბიძინა აფინა არაფერს ბიძინა არაფინანსებს. ერთი ფული ეს იყო რაც გაწირა 2012 წელს რომ ინუჟდენში უნდა მოსულიყო ხელისუფლებაში და всё. გაგიჟდებით. სავსეა საქართველოს ძალოვანი უწყებები ნარკომანებით. პოლიციაში, ჯარში, ეგრეთ წოდებულ სიპებში, მერიაში. ეს ეგრეთ წოდებული
ნარკოტესტები სამსახურში მიღებაზე ესენი ძალიან ბლეფად კეთდება. სხვისი შარდით მაგალითად. სხვისი შარდი მიაქვთ. ვიზეც უნდათ ამ ვიდეო კონტროლს ცვლიან და ასე შემდეგ. საქართველოში ყველაფერი მოსულა. ყველაფერი ყალბდება ქვეყანაში. აბსოლუტურად არჩევნები ყალბდება და ახლა ტუალეტში როგორ ჩააფსამ აპატიეთა იმას ვერ გააყალბებენ. თან კამერა პირდაპირ ფალოსე კი არ გიყურებს მაგ დროს. ზურგში გიყურებს. ამა ჩადებული აქვს. ეგრეთ წოდებული სითხე და ასხამენ. იქ იმ მომენტში და თავდება ამით ყველაფერი. 1000 მეთოდიკა აქვს იმისი, რომ საკუთარი სასურველი კადრები მოიყვანონ და დანიშნონ იქ სადაც საჭიროა. და ესეთი ნარკომანები 2008 წლის ომის დროს იტაცებდნენ იმ მორფიუმის მარაგებს შეერაღებული ძალების სამედიცინო განყოფილებებიდან, რომელიც სინზეზი აქ სამხედრო ნაწილებს. და ესეთი დანაშაულები დღემდე არავის არ მოუკლებია და არავის არ შეუხედია ამისთვის. ფაქტიურად ნარკოტიკი უკაცრავად ნარკოტიკი არის ერთ-ერთი სერიოზული ასპექტი ქართული ოცნების პოლიტიკური ძალაუფლების. ეგენი არიან ნარკობარონები. შემიძლია ასეც გითხრათ. პირველი ამოცანა ქართული ოცნების და მისი პროპაგანდონული სამსახურის არის ბრძოლა ჯანსაღი ცხოვრების წესთან, ბრძოლა სპორტსმენებთან. შეერაღებულ ძალებში საერთოდ ამოგდებულია ფიზიკური მომზადების მიმართ ვექტორი. ჩარს ფიზიკურად არ ამზადებენ, არ ჭირდებათ. როცა ყველა ქვეყანა იღწვის იქეთკენ, რომ არათუ სამხედრო და ძალოვანი უცხებები წაიყვანონ ამ მიმართულებით, ქართული ოცნების პოლიტიკური ელიტა ამისკენ არ ზრუნავს. არ ჭირდებათ ეს. არ არის მათთვის რელევანტური საკითხი. არა ინტერესებთ მაგათ, როგორ იცხოვრებს ჯარი და რა ამოცანები ექნება და რა ისინი ექნება, რა ქვია. დღის წესრიგი ექნება. რა საგანწესო ცხოვრების არსი ექნება. მათთვის არის მთავარი ის, რომ მაგალითად ქართული ოცნების დეპუტატს ვიღაცა გიავოლსკის დროზე მიუტანონ ნარკოტიკის სახლში. და გაიჭხეს ნარკოტიკის გადაყლიფავს იმ დებილ თვალებს და არის ამით კმაყოფილი. აი ეს არის რეალობა. ქართული ოცნების სხვა დეპუტატებიც არიან ნარკოდამოკიდებულები და დამოკიდებული მაგალითად არის ეს იცის ბევრმა და მაგალითად იმ დონის ლონკებში არიან მერე აი საგანელიძე მაგალითად იცი თუ არა მე ახლა დიდად მაგის მიმართ კეთილად არავარ განწყობილი მაგრამ საგანელიძე იყო ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც ასულიერებდა წაქცეულ გიავოლსკის პარლამენტის კულვარებში. იმიტომ რომ ლომკა უნდოდა, ლომკა. წამალი უნდოდა, წამალი, ვენაში გასაშვები. ერთმანეთს მერე უნახავენ ამ სინდის ნამუს სხვადასხვა გარიგების საფუძველზე. აი მაგალითად ქართული ოცნების ერთ-ერთი ლობისტი გოგა ხაინდრავა გათახსირებული ნარკომანია, ერთ-ერთი კარტელის ხებზღვანელი შეიძლება იყოს ქართული ოცნების, ასე შეიძლება დავარკვათ. ხო და მოკლედ ეს ადამიანები თან მორალისტობენ ხელისუფლების სახელით, თან მართავენ ქვეყანას ნარკოტიკებით და თან კიდე კანონმდებლები არიან. ფაქტიურად ეს ქვეყანა არის ცრუთა ქვეყანა, ჯელსომინოს ქვეყანა არის. რომელსაც მართავს ჯაკომონი, ბიძინა ივანიშვილია ჯაკომონი. ცნობილი იტალიური მას მაგონებს მართლა ყველაფერი ბევრჯერ მიწქვია და ბევრჯერ გამიმეორება მას. ჩელსომინო ცრუდა ქვეყანაში არის ესეთი სატირული ვითომ საბავშვო მაგრამ ამეტანი არა საბავშვო ნაწარმოები ჩელსომინო ცრუდა ქვეყანაში. სადაც ტყუილი არის სიმართლე და სიმართლე არის ტყუილი. ეკვივალენტურად არის ასე. მაგრამ დაგიჭერენ მაღაზიაში თუ ფულს თუ მიხვალ და პურს იყედი ნაღდი ფულით, იმიტომ ყალბი უნდა იყოს ყველაფერი. აი ესეთი დონის წესი შემოვიდა ჩვენთან. ესეთი დონის ცხოვრება გვაქვს ჩვენ ქვეყანაში.
Kide ertkhil gtkhovt vins am chems blogs uqurebt gamoizeret es arxi, chemi ert-ert-i mizani ari davomartsxo kartuli otsnebis propagandonuri samsakhovi. Qvelaze didi boroteba ekvivalenti sakartveloshi narkotikuli simakhinjis es ari kartuli otsnebis propagandonuri samsakhovi. Gmadlobt quradgebistvis, dgeistvis me sakmarisad visaubrevli, ase ro moalshe